Bizden şey armi vaktetim. İtamram otsne bas, sit koymuş. Sıra koşuyoruz da vasayet otelin duay. Martvan var, üç proporsiyonlu. Ayla ne eri piro bada devul koyun da orit gitsin. Kuşa vatsına gane xiyat, avadit sakşta. Ekre bogu atroze da itres, çan işte. Bodişi gagat fatin et, nak adres, rotsat kartu dosne başı yıko. Bri piki tavad mamukam dinara zegamo vida da manga muaz xadarom. Es samkano proyekte biz miğeva, armokta bu da eset rağasnara simboluri. Tavad mamukam dinara zeyko, sudomata darbaşı romoz. İtkova, sitkorom, ganxil uliko et skano proyekte orit git adre. Zuste damaz yasal bardi, ogorun და ვენდოთ საბედნიეროდ კრიტიკულად მოაზროვნე ახალგაზრდებმა იციან რომ მათ აღარ უნდა ენდოთ არანაირი ოპტიმიზმი ამ მიმართებით აღარ აქვს და სანამ ოფიციალურად აი ესე არ გამოითხოვენ და იურიდიული ძალა არ ექნება ამ ყველაფერს ბოლომდე უნდა მივაწოთ და არაფერი აღარ უნდა დავთმოთ და თან აი ყველაფერს რომ თავი დავანებოთ აი მართლა ვერ ხვდები იმხელა ლუსტრაცია მოხდა ჩვენ ხო უკვე ღია და დაუფარავად 79 მოღალატე გვიზის პარლამენტში. ანუ ამ კანონის მიღმაც მიღება არ მიღებას ეს აღარ არის. ჩვენ უკვე ვიცით რომ 78 მოღალატე გვიზის პარლამენტში. აი ამის მერე რა ხდება? როგორ აგრძელებთ ცხოვრებას? რან დობა უნდა გქონდეს? ან შემდეგი რა იქნება? ანუ ჩვენ არ ვიცით. ამიტომ ეს ხელისუფლება არის მოღალატე და წერტი. აი მეტი იმის იქით განხილვასაც აღარ ექვემდებარება არაფერი, მაგრამ ეს არ ამ ბოლომდე არ მივა ეს საკითხი. ვიდგებით ისევა. Და კიდევ ერთსაც კითხავ, ნანკა, ჩვენ ნახეთ გუშინ როგორი ძალა გამოიყენა ხელისუფლებამ საპროტესტო მონაწილეების მისამართით, ცრემდენი გაზი, წყლის ჭავლი და ასე შემდეგ. ხო, აი რეალურად ეს რისი დემონსტრირება იყო ხელისუფლების მხრიდან თქვენი აზრით? ძალის ვერ ვიტყოდი, იმიტომ ეს არის შიში. როდესაც ეს ხალ პირველ დღეს როდესაც გაზი გამოუშვეს, ეს ხო ლაჩრულის აქცია იყო. მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ დაგვარბიეს პირველი გაზის გამოშვება ორი დღის წინ, რომ გაპარულიყვნენ შენობიდან, არავინ არ ფსარაკეთებდა, არანაირი პროტესტი არ ქონდა და გუში რაც ხდებოდა, ახალგაზრდები ვიღაც პოლიტიკოსების დამუნათება და თითების გაშორის დრო ეხლა არ არის. ამ ახალგაზრდებს ადეკვატური რეაქცია ქონათ ღალაძე და მომავლის წარმოებაზე. ეს ხო ადეკვატური. გადამტეხი მომენტი სხვა იყო, ნანკა, გარდა გამომდინარე იქედა, რომ მუდმივად როდესაც რუსთაველის გამზირზე იკრიბებოდნენ სხვადასხვა პოლიტიკური კრიზისების დროს მოქალაქეები, საქართველოს მოქალაქეები მუდმივად ისმოდა თქვა ფრაზები, რომ სად არიან სტუდენტები, რატომ არ აქტიურობენ და აი გამოვიდნენ სტუდენტები და თავიანთი საქმეები დააფიქსირეს, როდესაც მიმდინარეობდა ამ ადამიანების დარბევა, შემდეგ უკვე უკან ბრუნდებოდნენ და არ ნებდებოდნენ. და ეს იყო საოცრება, მართლა საოცრება იყო, როდესაც ვიღაცებმა გუშინ ღამე დაიწყეს ვიღაცის პოლიტიკოსის დამუნათება, რომ მათ ეს ადამიანები, ამ ადამიანებს არ ყავთ ავტორიტეტები პოლიტიკაში. გუში თვით ორგანიზებულები იყვნენ, დილიშვით საათამდე ყოველდღე მიდიოდნენ უკან, მოდიოდნენ, თვითონ გადაკეტეს სხვადასხვა ქუჩები, სანაპირები არავის მითითება არ ქონია და მე ვიყავ მართლა აღფრთოვანებული, ამაყი და ბედნიერი, რომ აი ამ თაობის ნაწილი როგორ უნდა ვთქვა, მაგრამ ნაწილი ვიყავი, ეს დღე ვიყავი, ნაწილი ყოველთვის მათ გვერდით ვიქნები.